მე ვარ ეკა კოლბაია, დევნილ ტყვარჩელიდან. ხელსაქმე იყო რელაქსაცია ჩემთვის. საქმე რომელიც მიყვარს, საქმე რომელიც მომწონს, საქმე რომელიც მაბედნიერებს. ყველაფერს ვაკეთებდი იმისთვის, რომ აი ჩემი სახლი რომ ექნება გავალამაზე, ყველაფერი უნდა იყოს ჩემი ხელით გაკეთებული. Проблема იყო დიდი მასალების ქონა. ცენტრაფხაზეთში დავესწარი ტრენინგებს. ეს იყო ჩემთვის ამ ეტაპზე სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი, რადგან ცოდნა მივიღე როგორ მართო სწორად ჩემი ბიზნესი და ძალიან დამეხმარა იმაში, რომ საბაზისო მასალები, რაც მჭირდება მუშაობისთვის, მაქვს. მიღებულმა მასალებმა წინ წაწია საქმე. ეს ითხოვდა იმას, რომ მქონოდა რაღაც ჩემი სახელი, ჩემი ბრენდი. არც ვიფიქრია დიდხანს, იმიტომ რომ ჩემი შვილიშვილები მოძახდნენ ანინას და დავარქვით ანინა. მომავლის გეგმები მაქვს. Атара сахелосно გავხსნა, მინდა უფრო განვითარდე და უფრო მრავალფეროვანი გავხადო ჩემი ხელსაქმე.